და რა გამოფენა მოგიწყვიათ აქა? შეხედე როგორია? ეს რაღაც ჩანაფიქრი, რაღაც არტია ეს ყველაფერი? აქეთკენ ლაქები. აქ რა ხდება? ანუ რას გვეუბნება ეს იგი ბუნდოვანი. ხე, შემდეგ რაც უფრო იდუმალი, ბუნდოვანი ტყე და მე სულ იდუმალებაში მოსული, ხად გაბუნდოვნებული. ლაქები ჩდება ნელ-ნელა. ოი, აქ ნახე რა ხდება, მოიცედი აქ რა სხვაობები. ნახე, აი აქ არის რაღაცა რეალური, აქ უკვე რაღაცები აკლია ფერების თვალსაზრისით, რაღაც სიბნელეები შემოდის კუთხეებში. ოი, აქ კიდე უფრო მეტი ბინდი შემოდის და აქ თლად პატარა იმაში დარჩა ეს. ცენტში. არში აქ ესეთი შავი სრულად. აქ რა გვაქვს? აქ გვაქვს რა კარგია ზღვა და ვარსკვლავი ზღვის და უცებ აქეთ გვაქვს რაღაცა პატარა შავი ლაქებიანი ვარსკვლავი. რაღაც გამოფენაზე რომ ვიყოთ, ვიფიქრებდი რაღაცა ჩადებულია ამაში, რაღაცა ტექსტი, კონტექსტი და ეხლა ვერ გავიგე რა ხდება. რამე ცუდად არის საქმე? ეხლა მხედველობის პრობლემებთან ასოცირებული. ხო, აშკარად წარმოდგენილი, გამოფენა გვაქვს წარმოდგენილი. ანუ მხედველობის დარღვევის შემთხვევაში როგორ აღიქვამს ყველანაირ დეტალს ადამიანი? სხვადასხვა ტიპის დაავადების და ხარისხის დაზიანების ხარისხიდან გამომდინარე. აი პირველ ორ ფოტოზე თიკა არის კატარაქტა, მეორე ეს არის გლაუკომის ტიპის დაზიანების ნიშნები, ეს დაბინდვა და მარშის წარმოქმნა და მესამე არის უკვე ბადურის, ანუ რეტინოპათია, თვალის ფსკერს ბადურას რასაც ვეძახით, იმის დაზიანების ნიშნები, აი შავი ბნელი წერტილების გაჩვენა. კი. და ანუ ეს არის სხვადასხვა დაავადების და არა ერთი დაავადების, უბრალოდ სხვადასხვა. თუმცა ერთმა დაავადებამ შეიძლება გამოიწვიოს სამივე. დღეს სწორედ ამას განვიხილავთ და ვისაუბრებთ. ანუ ერთ დაავადებას შეიძლება მოყვას სამივე თვალის გართულება? თიკა, თვალის დაზიანების ადრეულ ეტაპზე ადამიანი ვერ აღიქვავს რაღაცა ისეთ მნიშვნელოვან დისკომფორტს. მას არ აქვს ტკივილი, ანუ როგორც შემაწუხებელი ეს არ არის. ხო, ცვლილებაც ანუ მხედველობაში არ აქვს. თუმცა შემდგომ ნელ-ნელა ჩდება თვალის დაზიანების სხვადასხვა ტიპის ნიშანი. ეს შეიძლება იყოს დაბინდული ან ტალღოვანი მხედველობა, მხედველობის სწრაფი ცვალებადობა, შავი არშიები, არეები, ფერების ცუდა დახკმა, ხო, ლაქები და წერტილები და სინათლის გაელვება, თუმცა ძლიერი შუქმა რომ მოგანათოს აი ესეთი მომენტები. ანუ რაღაცა თქვით რომ ერთი დაავადების გამო შეიძლება იყოს სამივეო და რა დაავადებაზე ვსაუბრობ? ზოგადად ამ სამივე დაავადების მიზეზი შეიძლება იყოს ერთი და ეს არის გლუკოზის მაღალი დოზები ჩვენს სისხლში, ანუ დიაბეტი. შეიძლება გვისაუბრია, აღვიწერია ეს დაავადება, ანუ გლუკოზის ადგილი ესე რომ ვთქვათ არის ჩვენს უჯრედებში. სისხლი არის ანუ სატრანსპორტო საშუალება მიწოდების უჯრედებამდე. როდესაც მატულობს კონცენტრაცია გლუკოზის სისხლში, ამას ჩვენ ვეძახით დიაბეტს, ხო? და დიაბეტს შეუძლია გამოიწვიოს ეს ანუ თვალის მნიშვნელოვანი დაზიანება. სისხლში არსებული დიდი რაოდენობით გლუკოზა აზიანებს ნერვულ უჯრედებს, იწვევს ნეიროპათიებს და აზიანებს სიზარღვებს ასევე, ანუ მხედველობას თავისთავად უქმნის პრობლემას იმის გამო, რომ სისხლის მომარაგება არ აქვს კარგი, შესაბამისად ნერვული დაბოლოება მთლიანად ხო იქ ყველაფერი ეს და ამ საფრთხეს უქმნის. ხშირად მინახავს ჩემთანაც არიან ხოლმე პაციენტები, რომელსაც აქვთ ესეთი სიბრმავე, ვეღარ ხედავენ იმის გამო, რომ არ მიაქციეს თავის დროზე ყურადღება ამ დიაბეტის მაღალ მაღალი ციფრებს წლების განმავლობაში უკონტროლო დიაბეტი და ადამიანები თავიდან ამას ვერ გრძნობენ, ანუ მხედველობის კუთხით რო ვთქვათ, და მაგრამ შემდგომ შეიძლება რაღაცა ძალიან სწრაფად განვითარდეს აი ცუდი პროცესები და შეიძლება მართლა სიბრმავემდეც მივიდეს ადამიანი. იმიტომ ეს მნიშვნელოვანი პრობლემაა. და ნუ ეს რისკები თავისთავად მარტო დიაბეტი ხომ არ არის, აქ ერთვება კიდევ რაზეც სულმუდმივად ვლაპარაკობთ ჩვენ, მაგრამ ნუ რო ჩამოთვალოთ ჩვენ მაყურებლისთვის, ეს არის ის, რომ ადამიანი შეიძლება მწეველიც იყოს, თავისთავად მაღალი ქოლესტერინი ჰქონდეს, მაღალ წნევას ატარებდეს და რა თქმა უნდა, როგორც აღვნიშნეთ, უკონტროლო, ანუ არადარეგულირებული გლუკოზის ციფრები ჩვენ მის სისხლში. ხო, და ამიტომ ამასაც ყოველ გადაცემაზე ვიძახით, რომ ადამიანმა უნდა დროზე მიაკითხოს ექიმს,
ადრეულ სტადიაზე დადგენილი დიაბეტი, მკურნალობა თუ იქნება ადეკვატური, ის აიცილებს თავიდან ასეთი დიაბეტური თვალის ან რეტინოპათიის განვითარებას და მხედველობის პრობლემებს. არა მხოლოდ მაგას, ანუ ყველა ორგანოს, რასაც აზიანებს, რაც ზიანდება დიაბეტის დროს. და თქვენ როგორც კი იწყვით, რომ მნიშვნელოვანია დროულად მივაკითხოთ ექიმს, და მე როგორც დამჯერი ადამიანი, დროულადვე ვიპატიჟებ ხოლმე სტუმრებს სტუდიაში, რომელსაც სწორედ ეს მიმართულება შეიძლება აკავშირებდეს და რა თქმა უნდა, ზუსტად არჩევთ ხოლმე ექიმებსაც. დღეს ჩვენთან სტუმრად არიან კლინიკა N-Medicine-ის ექიმი ოფთალმოლოგი ლევან ვერულავა და ენდოკრინოლოგი ნათია ოსეფაშვილი. დროულად მოგმართეთ. მოგესალმებით. ესე იგი, ვერ აქ დაავადებას ეძახიან ხოლმე დიაბეტს, ხო? და ნათია, თქვენ გითხარით, რატომ არის ის ვერაგი? ვერაგი დაავადება არ ვიცი ვინ დაარქვა დიაბეტს პირველად, მაგრამ დამეთანხმებით ჩემი კოლეგებიც, პაციენტები, მათი ახლობლები, ვისაც დიაბეტთან შეხება ქონია, რომ ზუსტად შერქმეული სახელია. რომ დიაბეტი ერთი მხრივ ძიმე დაავადება, მუდმივად მიმდინარე, პროგრესირებადი, ეს არის ქრონიკული დაავადება, რომელიც მუდმივად პროგრესირებს. ეს არ არის დაავადება, რომელსაც ერთჯერადად უმკურნალებთ და რემისიას მივიღებთ და მერე განახლდება, ან რაღაცა მორგ-გამწვევებას ველოდებით. არა, დიაბეტი შეიძლება იყოს ან კომპენსირებული, ან გამწვეული, ანუ დეკომპენსირებული. შესაბამისად არის ვერაგი დაავადება, რადგან ადამიანისგან სოციალური ცხოვრების წესის ცვლილებას მოითხოვს. ჩართვა ხდება არა მხოლოდ პაციენტის, მათი ახლობლების, რატომ არის ვერაგი დაავადება? იმიტომ რომ შეიძლება როცა აღმოვაჩენთ, რომ ადამიანს აქვს დიაბეტი, მას უკვე წლები აქვს დაკარგული და იქამდე დიაბეტს თავი არ აღმოუჩენი, არ გაუმჟღავნებია უფრო სწორად რომ ვთქვათ. და მას უკვე ჰქონდეს მთელი რიგი დაზიანებები და დაზარალებული იყოს დიაბეტისგან და წლები დაკარგა რომ რაიმე შეესწორებინა. აი მიმდინარეობა შევეხოთ მაშინ, რადგან თქვით რომ აი ხშირ შემთხვევაში დაგვიანებულია მიმართვა, ეს როდის იწყება და რა ეტაპები ახასიათებს და თან თქვით რომ სულ პროგრესირებადიაო. აი ეს გზა გავიაროთ ასე ვთქვათ. ამისთვის მოდი მაინც ვთქვათ რომ არის უხეშად ორი ტიპის დიაბეტი შეგვიძლია გამოყოთ. ერთი რომელიც ინსულინ დამოკიდებულია და ბავშვობიდან ემართება უპირატესად, თუმცა გვაქვს ასაკში 40 წლის ზემოთაც არის ხშირი შემთხვევები ასეთი დიაბეტის ინსულინ დამოკიდებულის განვითარების. ეს შეიძლება ან მოწმენდილსაზე განვითარდეს, ან გენეტიკური განწყობა არის, მაგრამ რაღაც პირობებმა უნდა შეექმნას ხელშეწყობა და უპირატესად ვირუსული ინფექციები განაპირობენ ხოლმე აი იმუნიტეტის მკვეთრ დაქვეითებას. სხვა საქმეა ეს უფრო სხვა მეორე ტიპს, ანუ რიგიდობას არ ვანიჭებთ, ტიპი 2 დიაბეტი. ამ შემთხვევაში წამყვანი არის ინსულინ რეზისტენტობის მექანიზმი, აქ ინსულინი არ არის კი არა. საკმარისად შეიძლება ორ ადამიანს რო იყოს იმდენი ჰქონდეს ინსულინი, მაგრამ დგება აქ არა აბსოლუტური უკმარისობა ინსულინის. თუმცა ეს შესაძლოა, რაც უფრო ხანდაზმული და ხანგრძლივი ანამნეზი იქნება, ცხოვრების ბოლოს მაინც ინსულინი დამოკიდებული გახდეს. მაგრამ საწყის ეტაპზე არის უფრო ნაწილობრივი უკმარისობა, შედარებითი უკმარისობა და აი ეს ინსულინ რეზისტენტობის მექანიზმი განაპირობებს, რომ ასეთ ადამიანს ერთ ჩაისკოვის შაქრის შეთვისებაზე ჭირდება 2-3 მეტი ინსულინი, ვიდრე ჯამთელს, ვისაც არ აქვს ეს ინსულინ რეზისტენტობა. ამიტომ ფუჭად მუშაობს, შეიძლება ვთქვათ, კუჭქვეშა ჯირკვალი, დიდი რაოდენობით დატვირთვა უწევს 2-3 მეტი და ასეთი დატვირთვის გამო თანდათან ბეტა უჯრედები იშლება კუჭქვეშა ჯირკვლის, რომელიც ინსულინის გამოიმუშავებს და მაინც ეს შედარებითი უკმარისობა დგება, რომ საკვებიდან მიღებული გლუკოზა ბოლომდე ვერ იფარება და რჩება დიაბეტის საზღვრებში. ამ შემთხვევაში აქ უკვე მკურნალობის და მიდგომის წესები უფრო სხვანაირია. პირველ ადგილზე დიეტა, ანუ ცხოვრების წესის ცვლილება, მეორე ფიზიკური აქტივობა და მესამეა მხოლოდ მედიკამენტი. დაავადება უნდა იყოს მეთვალყურება, რასაკვირველია და ამის მიხედვით შეიცვალოს დანიშნულება. ვერაგი რატოა დიაბეტი? იმიტომ რომ ზოგად ორგანიზმურ გართულებებს იწვევს. თორემ ჩვეულებრივი ნიშნები ეს წყურვილი, გახშირებული შარდვა დიდად არ აწუხებთ პაციენტებს და არ აქცევენ ყურადღებას, მაგრამ როგორც კი ძიმე მდგომარეობაში კლინიკური აღმოჩნდება, რომ ზოგად აი თითქმის არ რჩება ორგანო ქსოვილი, სადაც დიაბეტს არ ქონდეს დაზიანება და უპირატესად ვითარდება თვალის გართულებები, იმიტომ რომ პირველად ზიანდება ეს მიკრო სისხლძარღვები, მათი შიდა
სიაშრე ენდოთელიუმი კი იტყვი მე ეს მიკროსისხლ ძარღვები ყველაზე უწვრილეს ნერვებს კვებავს, ამიტომ ვითარდება ნეიროპათია, გარდა თქვათ თვალის დაზიანების და ნეფროპათიის და უფრო შორსწაცულად ამათი შერწყმული ფორმების სხვადასხვა გართულებას სპეციფიურ სკვაცებს, რაც მხოლოდ დიაბეტს ახასიათებს და არა სხვა დაავადებებს. და მაინც აი თვალთან დაკავშირებით საწყის ეტაპზე ხდება პერფუზიის მოშლა, პერფუზია იწვევს პერფუზია რა არის? სასახალხო მიდინება, სისხლის მომარაგება, ირღვევა, რის შედეგადაც ხდება ჟანგბადის დეფიციტი ქსოვილებში. ამის საპასუხოდ გამოიყოფა ფაქტორი, რომელსაც ენდოთელის დისფაქტორი, ეს არის მთავარი მაპროვოცირებელი ფაქტორი პათოლოგიური არასრულფასოვანი სიძარღვების წარმოქმნისა. ეს პათოლოგიური არასრულფასოვანი სიძარღვების სტრუქტურა რო წარმოვიდგინოთ, არის ძალიან მყიფე, მარტივად ჟონვადი. რის შედეგადაც ჩვენ ვიღებთ ბადურაზე სისჩაქცევებს, ეს იქნება. რომელიც თვალხილული არ არის? აი უცებ გაიღვიძეთ თვალში ჩაქცევა გაქვს, ეგ ამას არა, ეს უსიმპტომოდ შეიძლება მიმდინარეობდეს. ეს უსიმპტომოდ, ეს სისჩაქცევები ვითარდება ოფთალმოსკოპიური დათვალიერების მხოლოდ ოფთალმოლოგ შეუძლია ეს ნახოს ბადურა გარსზე. შემდეგ ვითარდება ექსუდატები, ვლინდება ბადურაზე, რომლებიც ერთობლივად იწვევენ მაკულის შეშუპებას. ეს მაკულა არის ცენტრალური უბანი, რომელიც პასუხისმგებელი არის მხედველობაზე. და სწორედ ამ უბანში გარკვეული ცვლილებები, ნებისმიერი ცვლილებების შეშუპება იქნება თუ სხვა ცვლილებები, პაციენტი აღიქვამს როგორც ხედველობის დაქვეითებას. და შეიძლება უცებ იყოს არაწმინდა? დიახ, აი თქვენ ბუნდოვანი მხედველობა. ბუნდოვანი? პაციენტი მოდის ჩვენთან შივილით ბუნდოვანი მხედველობა. თუმცა ასევე არის როდესაც შაქარი მაღალი არის, მხედველობა უფრო უბუნდოვდება, როდესაც ცოტა სტაბილიზაცია ხდება. თვითონაც გრძნობა. კი. როგორ შეიძლება არიდება თუ იცის ადამიანმა დაუშვათ რომ აქვს შაქრიანი დიაბეტი, რომ აი ეს თვალი არ დაუზიანდეს და თვალის ჩინი შეინარჩუნოს და წმინდა გამოსახულებაც. არის რამე საპრევენციო ასე ვთქვათ? პირველ რიგში, როდესაც ენდოკრინოლოგს გამოაქვს დიაგნოზი დიაბეტი, ასეთ პაციენტი ჩვენთან რომ მოდიან აუცილებლად ბადურა გარსის დათვალიერება, პირველ რიგში კურნალობის ჩატარება. ეს კურნალობა გულისხმობს დიაბეტს გაარჩენა გარკვეული სტადიები. გარკვეულ სტადიებზე ჩვენ გვაქვს გარკვეული მიდგომა. დიახ. სულ სამი სტადია არის. საწყის სტადიებზე ჩვენ ვიყენებთ მედიკამენტოზურ კურნალობას, ეს არის ანგიოპროტექტორები, შემდეგ ვიყენებთ ნემსებსაც და ასევე ხდება ლაზერითაც ამის კურნალობა. ოპერირება, ხო, ოპერაცია. ლაზერის ფოტოლაზერ კოაგულაცია, ანუ ის პათოლოგიური სიძარღვები, რომელიც არ მოიქნა იმ დროს, აი ამ ლაზერით ხდება მისი კოაგულაცია. და ამით ჩვენ ვახდენთ სტაბილიზაციას პროცესის. იცით რა მაინტერესებს ახლა დაუშვათ თუ ენდოკრინოლოგი მართავს ამ პროცესს. მაინც შეიძლება სტადიები გაიაროს ადამიანმა ხედველობის დაქვეითებისა თუ ეს გარდაუვალი არის თუ არა ეს? თუ შეიძლება ამის შენარჩუნებაც დაუშვათ პირველ სტადიაზე. პირველი ტიპი უფრო ნაკლებად აზიანებს ანუ ბადურას, მეორე ტიპი უფრო გამოვლინდება. მეორე ტიპის უფრო ახასიათებს. და გარდაუვალია ეს? გარდაუვალი დიახ, დაახლოებით მაინც 5-10 წელი ასევე მნიშვნელოვანი არის თვითონ პაციენტი ეს შაქრიანი დიაბეტი კომპენსირებულია თუ დეკომპენსირებულია. კომპენსირებულ შემთხვევაში უფრო რა თქმა უნდა, უფრო ნაკლები დროჭი. ანგზელივი დიახ, და რამდენად მიყვება, რა თქმა უნდა. თუ დეკომპენსირებული ასევე მართვაც ძნელია და გამოსავალიც ახლა ფატალურია, ეს არის სიბრმავე. რადგან ესეთი რაღაცა ერთობლივი სამუშაოა მაინც ხო ეს დიაბეტი, ისევ დაგიბრუნებით თქვენათი. აი შეიძლება თუ რა აი ამ გართულებების ასევე თავიდან აცილება, როგორც დაუშვათ თვალის შემთხვევაში, რომ გამოიკვეთა რომ მაინც და მაინც არ არის ამის დიდი მოლოდინი, თქვენსკენ როგორ არის ხოლმე? ვინაიდან დიაბეტი იწვევს მრავლობით გართულებებს, ეს მოქმედებს ცხოვრების ხარისხზე, აუარესებს და საბოლოოდ შეიძლება ინვალიდიზაციაც გამოიწვიოს. რაც უფრო უკეთ არის მართული დიაბეტი, უკეთ არის მოვლილი და გვაქვს დაბალი მაჩვენებლები გლიკემიის, შეგვიძლია თავიდან ავირიდოთ ასეთი მძიმე გართულებები. არის დაახლოებით 3% დიაბეტის, რომელიც არის დაუმორჩილებელი დიაბეტი. მათ მკვეთრად ახასიათებთ მერყევი გლიკემია, ხან ცაშია, ხან მიწასია, ესე რომ ვთქვათ, 30-დან 300-მდე შეიძლება მერყეობდეს. ნუ ასეთ შემთხვევაში ძნელია რაიმეს პროგნოზირება და დაცვა. გარდა ამისა, რადგან სოციალური დაავადებაა, ცხოვრების კანონები აქაც ვრცელდება და არის ხშირად, არ ვიცი რა დავარქვათ, დაუმსახურებლად თუ უსამართლოდ ხდება, რომ ვიღაცების ზედმიწევნით უვლიან
დიაბეტს, მთელი ოჯახია ჩართული დაახლოებლები, რაღაც ბროლის ჭურჭელებით უფრთხილდებიან, მაგრამ მაინც მიდრეკილია გართულებების სიმძიმისკენ. და არის კიდევ სხვები, ვინც არას დაგიდებენ, ხო, დარდიმანდულად ცხოვრობენ, წამალს ან სვამენ ანარა და მაინც არის აქვთ გამოხატული მძიმე გართულებები. მაგრამ უპირობოდ მაინც მოვლაზეა დამოკიდებული, რაც უფრო გვეუბნება გაიდლაინი, რაც უფრო ნაკლები იქნება პოსტპრანდიალურ ან კვების შემდგომი გლიკემიის მონაცემი, გლიკოზირებული აი ეს კომპენსირებას რაც გვაფასებიებს ამ თვეში ერთხელ, რაც უფრო დაბალ მაჩვენებელზე იქნება, მით ნაკლები იქნება ხარისხი დიაბეტის გართულებების. ცნობილია რომ მსოფლიოში ყოველ 10 წამში ერთი ადამიანი გარდაიცვალება ხოლმე დიაბეტის გართულებები და ეს დაახლოებით წელიწადში 5-6 მილიონი ხა მიყვარს შეშინება და რაღაც რაოდენობით შეფასება დამძიმება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს თამბეჭდავია რომ დაფიქრდეს, თუნდაც საზოგადოება, თუნდაც დიაბეტით დაავადებული ან ასე შემდეგ. თქვენ აღნიშნეთ რომ არიან ისეთ პაციენტები, რომლებიც არაფერს არ დაგიდებენ, არიან ისეთი, ვინც უვლენ, მაგრამ ეს იშვიათობაა და ჩვენ ამაყურებელმა უნდა კარგად იცოდეს, რომ აუცილებელია, რომ მიხედოს დაავადებას და ამავდროულად მთავარი ეს თქვა მასთან ერთად ცხოვრებაში არის ენდოკრინოლოგი. და უნდა მოგმართოთ თქვენ ენდოკრინოლოგს, რა თქმა უნდა, პაციენტმა, რომ იმისთვის, რომ სწორად იყოს მართული მისი ეს დაავადება, რომ არ დაემართოს ეს გართულება. აუცილებლად მჭიდრო კავშირი ენდოკრინოლოგთან. აი რა ინტერვალებით როგორ ხდება ეს? იცით კომუნიკაცია გააჩნია რა მდგომარეობა. ახლა საწყის ეტაპზე შეიძლება ოჯახის ექიმ აღმოაჩინოს მიცეს გარკვეული რეკომენდაციები და დანიშნულებაც კი, მაგრამ როგორც აღნიშნეთ, რომ ხშირად ეს პრედიაბეტის ფაზა გამოტოვებულია პაციენტებში და უკვე პრედიაბეტის დროსაც კი შეიძლება ეს გართულებები თუნდაც თვალის იყოს დაწყებული, ამიტომ უფრო მიზანშეწონილია, რომ მაშინვე გამოვლენის დაფიქსირებისთანავე დიაბეტის გამოაგზავნოს ენდოკრინოლოგთან. უფრო სასურველია იყოს მკურნალი ენდოკრინოლოგი ერთი და იგივე, რატომ ცნობს ამ დიაბეტის მიმდინარეობას მოცემულ პაციენტში. ამას გარდა წლებთან ერთად მიდგომა იცვლება. ჩვენ თუ ადრეულ ასაკში კალორაშს უფრო სხვანაირად ვთხოვთ და ვეუბნებით დღეში 2 საათი, 2 საათნახევარი იარე, როცა ასაკი ემატება, მაშინ უკვე კვირაში უნდა იაროს საათნახევარი. ან პაციენტს ახლა როგორც კი რაღაცა თვალში ბუნდოვანებას იგრძნობს გავარდება თვალის ექიმთან, არ მოვა ენდოკრინოლოგთან, მაგრამ ის გამოაგზავნის მკურნალ ენდოკრინოლოგთან, იმიტომ რომ მისთვის უნდა იყოს იმ წუთას საჭირო რეკომენდაციები, რომ დიდ ფიზიკურ აქტივობას ვერ ვურჩევთ, რადგან იქ ჩაქცევა, ხომ? გლიკემია აუცილებლად ნორმაში უნდა კონდეს, რომ ეს ყველაფერი კარგად აალაგდეს. ამას გარდა შაქრის დარღვევა იწვევს ქოლესტერინის დარღვევას, კოაგულაციის გაუარესებას, ამიტომ სხვადასხვა სპეციალისტების ჩართვა გვჭირდება. პლუს ამას გართულებებიდან გამომდინარე აუცილებელია თვალის ექიმის, ნევროლოგის, კარდიოლოგის, სექსოლოგის, ხშირად გვჭირდება დიაბეტური ტერფის სპეციალისტი, პოდიატრისტი, ხო, რომ ეს ყველაფერი შესწორდეს და ამიტომ გუნდური მიდგომა, გუნდი მართავს დიაბეტს, რასაკვირველია ცენტრალური უკავია ენდოკრინოლოგს და ის გადაწყვეტს, რომ ჩართოს, ხო, აღმოჩნდა, რომ ნეფროპათია უკვე დაწყებულია, თირკმლის ფუნქცია გაუარესებულია, მაშინ თირკმელდამზოგელი პრეპარატები უნდა შევარჩიოთ. თუ უფრო შორს წავიდა, ჩავთოთ ნეფროლოგი და ყველა პრეპარატი მასთან უნდა შევათანხმოთ. შეიძლება დიაბეტი ჩვენი შეფასებით კომპენსირებული იყოს, მაგრამ იყოს მწვავე გართულებები, ამიტომ უნდა დანიშნულება შევცვალოთ რადიკალურად და შეიძლება ინტენსიურ ინსულინოთერაპიაზე გადავიდეთ. აი ამიტომ სჭირდება გუნდური დიაბეტური რეტინოპათიის შემთხვევაში ან რა სიხშირით უნდა გადაიკონტროლოს ადამიანმა ან მისი ბათურის მდგომარეობა. როდესაც აი ისმევა დიაგნოზი, ენდოკრინოლოგი დაუსვეს დიაგნოზს, ეს არის დიაბეტი, ენდოკრინოლოგი აუცილებლად გადმოამისამართებს ჩვენთან. ჩვენ თუ ნახეთ, რომ აქ დიაბეტური რეტინოპათია არ არის მაგალითად, მაშინ პროფილაქტიკურად წელიწადში ერთხელ მაინც აუცილებლად უნდა იყოს ჩვენთან ვიზიტზე. ხოლო თუ ვნახეთ დიაბეტური რეტინოპათია, ასე შემთხვევაში განსაკუთრებული ფაქტიურად ყოველთვე ვიბარებთ. პირველი 3 თვე განსაკუთრებულად ძალიან მნიშვნელოვანი არის დიახ, დაკვირვება და ასევე მკურნალობაც. მკურნალობა ენიშნება კი პირველი 3 თვე. თუ მოხდა სტაბილიზაცია, შემდეგ 6 თვეში ერთხელ ან წელიწადში ერთხელ. ძალიან დიდი მადლობა თქვენ. მადლობა თქვენ. ექიმების გუნდი.
რომელიც ერთად მუშაობს დაავადების წინააღმდეგ პაციენტთან ერთად, ამ გუნდის წევრ პაციენტთან ერთად, ყოველთვის იქნება ბევრად უფრო გაკონტროლებული და სიმშვიდის მომგვრელი. მადლობთ. მადლობა. წარმატებები.